na srcambe, a kondes da ima svoj uphoj. Se pari rebulia tsaglebis. Omar troši robor ukra. Ide tam na te dve, te lase da sutnice. Tam, a usiši da amce. Da. Ala și pe urmă, vreau să mă te bitim la cana specială. Da, are în acele vise integrerul martuis programa URS Parklepsi, Germanis Reconstrucții, Spankis, Pinasul, Harda Cerit, Taitsko, Ahetis, Regionis, Municipalitatea Bistuis, Schoada Schoa, Moțulobis, Hutiatas, Othas, Erteuli, Containeris, Mitzodeba, ასევე ეტაპობრივად გადაეცემათ 24 ერთეული ნარჩენების შესაძლებლობის სპეცდანიშნულების მანქანები, ასევე 10 ერთეული პიკაპის ტიპის სატვირთო მანქანები თელავის მუნიციპალიტეტისთვის საპილოტე პროექტის ფარგლებში, ქაღალდის და მუყაოს სეპარირებული შეგროვებისთვის გადაეცემათ სპეციალური აღჭურვილობა მიკროპრო კახეთის რეგიონში, გაუმჯობესდება ნარჩენების შეგროვების სისტემა და ასევე გაიზრდება შეგროვების არეალი, რაც მნიშვნელოვნად ხელს შეუწყობს ეკოლოგიური მდგომარეობის გაუმჯობესებას. Როგორც მოგეხსენებათ, ისევე როგორც სახელმწიფო, ასევე მუნიციპალიტეტები ყოველდღიურად უფრო და უფრო მეტს ინვესტირებენ ნარჩენების მართვის სერვისის მიმართულებით, რაც რა თქმა უნდა პირდაპირ აისახება მოსახლეობის ცხოვრების ხარისხზე. დღევანდელი დღეც ამის ნათელი დასტურია. საქართველოს ინფრასტრუქტურის სამინისტროს, ასევე მყარი ნარჩენების მართვის კომპანიის და გერმანული ფინანსური ინსტიტუტის დახმარებით, კონკრეტულად KfW-ის მეშვეობით, კახეთის რეგიონს დღეს გადმოეცა ნარჩენების განთავსების კონტეინერები სხვადასხვა ზომის, სხვადასხვა დანიშნულების. Ასევე ველოდებით ჩვენ ამავე პროგრამის ფარგლებში ნაგავმზიდებს. საქართველოს ყარი ნარჩენების კომპანიამ თელავის მუნიციპალიტეტს გადასცა ნარჩენების შესაგროვებელი 5 დასახელების სხვადასხვა მოცულობის 950-მდე პლასტმასის კონტეინერი. ასევე პროექტის ფარგლებში გადაეცა მომსახურე პერსონალის ორი სეზონის ზამთრის და ზაფხულის ტანსაცმელი და ფიქრობ, რომ აღნიშნული შენაძენი ძალიან მნიშვნელოვანია თელავის მუნიციპალიტეტისათვის. პროექტის ფარგლებში ასევე დაგეგმილია შემდეგ წელს უკვე ეტაპობრივად 4 ერთეულის სხვადასხვა მოცულობის ტექნიკის გადმოცემა, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ქალაქის და მუნიციპალიტეტის დასუფთავებისათვის. მინდა განსაკუთრებული მადლობა გადაუხადო ყველა იმ ადამიანს, ვინც იყო ჩართული ამ პროცესში, იმიტომ რომ ეს პროცესი რაღაც გარკვეული პერიოდის განმავლობაში გენერირდებოდა და ვიცი რომ ძალიან აქტიურად და აი მაღალი პასუხისგებლობით იყო ყველა ადამიანი და ყველა თანამშრომელი ჩართული სამინისტროს და მყარი ნარჩენების კომპანიის და შედეგად მივიღეთ სახეზე მაღალი ხარისხის პროდუქცია.